თბილისის მერიასთან ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ლიდერ ნიკა მელიასა და მერიის უსაფრთხოების სამსახურს შორის დაპირისპირება მოხდა. მელია შენობაში შესვლას მოითხოვდა, რისი უფლებაც დაცვის სამსახურმა არ მისცა. ნიკა მელიას მხარდამჭერებმა და აქციის მონაწილეებმა შენობაში შეღწევა ძალის გამოყენებით სცადეს, რასაც მერიის უსაფრთხოების სამსახური შეეწინააღმდეგა. დაპირისპირება ამ წუთებშიც გრძელდება. Suda damtavre, tra imito. Kanos ki aritsave kha. Chega kriminali chveulet. She politsias, politsias Matias artsku. I nambio, kanos argve. Kanos argve. Argit, ekha vitsit vins khar. Konkretuli sakmeebi arsebos kheshesare. Vins khar, damnashave kriminali. Kheshlebi. I garmeshlebi zustat vitsit. Vins khar. Ra gera gugebi vitsat. რა დარმეხები კანონი წაკითხული გასაერთო პარლამენტის წესს ნებისმიერ შენობაში შესაძლებლობა შემართა კრიმინალო შენ